Sareklamo plakatebis ზუგდიდში სპეციალურად დამზადებულ სტენდებზე 6 ადგილას განთავსდება სოფლებში კი პოლიტიკურ სუბიექტებს პლაკატების გაკვრა შენობებზე მოუწევთ. საარჩევნო კოდექსის შესული ცვლილებების შესაბამისად ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულომ განკარგულება გამოსცა, რომლის მიხედვითაც ქალაქში საარჩევნო სუბიექტების პლაკატების განთავსების ადგილები განისაზღვრა. საკრებულოს გადაწყვეტილებას კოალიცია ქართული ოცნების ზუგდიდის შტაბში ეხმაურებიან და ამბობენ, რომ საარჩევნო სტენდები ქალაქის ცენტრალურ ადგილებზე დაშვებული არ არის და მხოლოდ 6 მისამართზე საარჩევნო პლაკატების გაკვრა საკმარისი არ იქნება. სოფლებსა და თემებში საარჩევნო სუბიექტების პლაკატები, სარეკლამო პლაკატები განთავსდება შენობა ნაგებობებზე, იქვე არსებულ შენობა ნაგებობებზე. კონკრეტულად განსაზღვრული სტენდები სოფლებში და თემებში არ იქნება. კარგი იქნებოდა ამისათვის მათ გაეწიათ გარკვეული კონსულტაციები ოპონენტ პარტიებთან და შესაბამისად მიიღოთ გადაწყვეტილება, თუმცა როგორც შეუძლია ხელისუფლება, ასე ამ შემთხვევაშიც ერთპიროვნულად მიიღეს გადაწყვეტილება.